ესე იგი, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები გარდაუვალი უნდა ჩატარებული იყო ოქტომბერში. ახლა შესაბამისად 8 ოქტომბერს იქნება, ეს თუ 2-3 დღით უფრო გვიან, ამას მართლა არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. თქვენ ისედაც ხედავთ, რომ პრინციპში პარტიები უკვე გადავიდნენ წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში, ვიცით, რომ 60 დღით ადრე დაიწყება ოფიციალურად საარჩევნო კამპანია, მაგრამ უკვე არა საპარლამენტო ოპოზიცია, საპარლამენტო ოპოზიცია და ასე შემდეგ, ყველა წინასაარჩევნო ასე ვთქვათ რეჟიმშია, მომავალ ხედვებზე იწყებს საუბარს, მსჯელობა მიდის, ვინ იქნება კანდიდატები, სიები როგორ იქნება წარდგენილი და ასე შემდეგ. და ახლა გადავალ თქვენ შეკითხვაზე. რესპუბლიკურ პარტია, რა თქმა უნდა, ყავს პარტიული ლიდერები არიან, ის ადამიანები, ვინც დღეს მინისტრები არიან, რესპუბლიკური პარტიის მიერ წარდგენილი მინისტრები. შესაბამისად, რესპუბლიკური პარტია სიის და მაჟორიტარების შერჩევის პროცესში რესპუბლიკელ მინისტრებთან შეთანხმებით გადაწყვეტს, ისინი იქნებიან თუ არა საპარლამენტო კანდიდატები პროპორციული თუ მაჟორიტარული სისტემით. ამიტომ ამ ეტაპზე ჩვენ ამაზე ზუსტი პასუხი არ გვაქვს. მე უახლოეს მომავალში, ალბათ, როდესაც პარტია ჩამოყალიბდება, ამ მიმართულებით საკუთარ სტრატეგიას ჩამოაყალიბებს, ჩვენ აუცილებლად გაცნობებთ ამის თაობაზე, მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ თუ ისინი იქნებიან კანდიდატები მათთანვე შეთანხმებით, ეს იმას ნიშნავს, რომ რა თქმა უნდა ისინი დატოვებენ მინისტრების პოსტს. შეიძლება თქვა, რომ მიიღოთ თავად ესეთ სურათი. თუ მინისტრების დიდი ნაწილი რესპუბლიკური პარტიიდან, ასევე ქართული ოცნებიდან გადაინაცვლებენ წინასაარჩევნო კამპანიაში, სიებში, მაშინ ვიცით, რომ 7 მინისტრის გადადგომის შემთხვევაში პარლამენტმა ხელახალი ნდობა უნდა გამოუცხადოს მთავრობას. როდესაც არის საკმაოდ მკიფე უმრავლესობა, ხო არ შეიძლება წინასაარჩევნოდ დავუკეთ ერთგვარი პოლიტიკური კრიზისის წინაშე, როდესაც მთავრობა არ ეყოლება საკმაოდ. Ну, ხა თეორიულ სამართლებრივი რისკები ამისი არსებობს, მაგრამ მთავრობაც პარტიებიც იმისთვის არსებობენ, რომ ეს რისკები გათვალონ და ქვეყანა არ ჩააყენონ, ასე ვთქვათ, კრიზისულ ვითარებაში, სწორედ წინასაარჩევნო კამპანიის დროს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი იქნება გათვლილი, თორემ სამართლებრივად და კონსტიტუციურად ამის შესაძლებლობა რა თქმა უნდა არსებობს. ეხლა რესპუბლიკური პარტიის მიდგომა როგორ იქნება ამ შემთხვევაში? ანუ კრიზისამდე მივალთან მივალთ იქნება მხარდაჭერა? რესპუბლიკური პარტია საკუთარი პარტიული ინტერესებით და სახელმწიფოებრივი ინტერესებით ხელმძღვანელებს გადაწყვეტილების მიღებისას. ამის მეც ახლა ვერ აქვს ვერ გეტყვი. ხედავთ, იგმებოდა კიდევ პარტიული კადრასთავაზე თამაშობს ჩვენ. ხო, რესპუბლიკური პარტია ჩვენ არერთხელ გვითხოვს, რომ ჩვენ ვართ ევროპული ღირებულებების პასუხისგებლიანი ქართული პარტია. შესაბამისად, ჩვენი შეთავაზებები სწორედ იქნება ამაზე აგებული. უახლოეს, ანუ როგორც კი გაიხსნება ჩვენ, როგორც კი წარმოუდგენთ საზოგადოებას ჩვენს კანდიდატებს, იქვე წარმოუდგენთ ჩვენს პროგრამას, მაგრამ ჩვენთვის არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი რამდენიმე საკითხი. ევროპული ღირებულებები, მკაფიო პოლიტიკა, საგარეო პოლიტიკა, სადაც ჩვენ მკაფიოდ გვექნება გამოხატული ჩვენი პოზიციები ყველა მიმართულებებით და ეჭქვეშ არასოდეს არ დადგება, ვთქვათ, ევროპული და ევროპული ღირებულებები, ევროპული მიმართულებები, ასევე ჩვენი თანამშრომლობა ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ფარგლებში, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია შიდა პოლიტიკურ პროცესებშიც განსაკუთრებული ყურადღების გამახვილება პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის საკითხებზე, პოლიციური სისტემის გადმონაშთის აღმოფხვრაზე და ასე შემდეგ. ბევრი საკითხია, რაზეც რესპუბლიკური პარტია იგივე უმრავლესობაში ყოფნის დროს იყო თანმიმდევრული და რა თქმა უნდა მომავალი არჩევნების დროსაც იქნება თანმიმდევრული მისი პოზიცია საკუთარი, ასე ვთქვათ, ხედვების წარმოდგენის დროს. ყოველი იგივება არჩევნებზე ვინმესთან გაერთიანებული ოფისში? არა, ნამდვილად არ იგივება. არჩევნებზე ყოველდღე თქვა საუბარი, არ განსხვავდება ეს თემა. ამ ეტაპზე არ ყოფილა ნამდვილად. არჩევნების შემდეგ ბუნებრივია ჩვენ არერთხელ ვთქვით, რომ ზუსტად ის, რადგან ჩვენ თვლით, რომ სწორედ ცალკე პარტიების მიერ არჩევნებზე ცალკე გასვლით ჩვენ ხელს უწყობთ ევროპული მრავალპარტიული დემოკრატიის ხელშეწყობას, ევროპული მრავალპარტიული დემოკრატია სწორედ იმას გულისხმობს, რომ პარტიები უკვე, ასე ვთქვათ, შემდგომ არჩევნების შემდგომ კოალიციურ მოლაპარაკებებში შედიან იმ წონის და ფასის შესაბამისად, რა ხმებსაც მიიღებენ. ვფიქრობთ, რომ ეს არის სამართლიანი, რასაც მივიღებთ არჩევნებში, იმის მიხედვით შევძლებთ მოლაპარაკებებს უკვე სხვა გასულ პარტიებთან, მაგრამ ამ ეტაპზე ეს ყველაფერი არის ძალზე თეორიული, ამაზე კონკრეტულს ახლა ნამდვილად ვერავინ ვერ იტყვის, ვერც რესპუბლიკური პარტია და ვერც სხვა პარტიები. ხო,
ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, შეფასება და ინტერპრეტაცია მოხდა. მოყვა ამ საკანონმდებლო ცვლილებას და ამიტომ შეიძლება ცოტა უფრო ვრცლად ახსნა რა ხდება. საარჩევნო კოდექსის თანახმად მინისტრებს ეკრძალებათ და საარჩევნო კოდექსში პრემიერ-მინისტრი არ ეწერა. პრემიერ-მინისტრი კლასიკური გაგებით არ არის მინისტრი, თუ ვინმეს ეს აინტერესებს შეუძლია ჩაიხედოს მთავრობის შესახებ კანონში, ის არ ხელმძღვანელობს რომელიმე კონკრეტულ სფეროს როგორც მინისტრი, ის არის მინისტრთა კაბინეტის ხელმძღვანელი და განსაზღვრავს მთავრობის პოლიტიკას. შესაბამისად ის განსხვავდება თავისი სტატუსით, უფლებამოსილებით და საქმიანობის სფეროთი კონკრეტული მინისტრებისაგან, კონკრეტული დარგის ხელმძღვანელი პირებისაგან. ამიტომაც ამ ხარვეზე, იმიტომ რომ ევროპულ ქვეყნებში თქვენ იცით, რომ პრემიერი არ არის არჩევითი, მას ის ასე ვთქვათ, პარლამენტის მიერ ნდობა გამოცხადებული მთავრობის ხელმძღვანელია და სწორედაც რომ არჩევნების პერიოდში შესაძლებელია ის დარჩეს თანამდებობაზე მინისტრებისგან განსხვავებით, იმიტომ რომ მინისტრები კონკრეტულ დარგს ხელმძღვანელობენ, კონკრეტულ საქმეებთან პირდაპირი შეხება აქვთ და ამ დროს უკვე შესაძლებელია სწორედ რომ ადმინისტრაციულ რესურსთან იყოს შეხება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პრემიერ-მინისტრის შემთხვევაში განსხვავებული ვითარება და ასევე აქ იყო კიდევ ხარვეზი კანონში, ბუნდოვანი იყო და ამიტომ უფრო კანონის მიზანი იყო რომ უფრო ნათელი გამხდარიყო და არაორაზროვანი განმარტებები ყოფილიყო საარჩევნო კოდექსში და ასევე ბუნდოვანებას წოდებდა როგორც უშიშროების საბჭოს წევრის უფლებამოსილება. ამიტომ ეს ხარვეზები იქნა აღმოფხვრილი და მე ვფიქრობ რომ კაფეოდ უნდა გამიჯდოს პრემიერ-მინისტრი მინისტრებისაგან, ამას მიჯნავს კანონი და ამის გამიჯნა საჭიროა საარჩევნო პროცესში. ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ სხვებისგან პრემიერ-მინისტრი არ არის არჩეული, მაგალითად პრეზიდენტი უნდა გადადგეს. ხო, ასეთ შემთხვევაში ის არის არჩეული პირი, მაგრამ პრემიერ-მინისტრი როგორც აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური არის ნდობა გამოცხადებული და შესაბამისად მისმა გადადგომამ უნდა გამოიწვიოს მთავრობის გადადგომა, რაც თქვენ მითხარით, და ეს გამოიწვიოს არასასურველ მდგომარეობას ქვეყანაში და ეს ცვლილებები ასევე განპირობებულია იმით, რომ ეს სისტემა, რაც ახლა გვაქვს, შემოვიდა და ამოქმედა, კონსტიტუციური სისტემა ამოქმედა ამ პარლამენტის, ასე ვთქვათ, საქმიანობის შემდეგ და მსგავსი პრაქტიკა არ გქონია. ამიტომაც შესაძლოა რომ საარჩევნო კოდექსში ეს დეტალი იყო გამორჩენილი. ამ ცვლილებების მიზანი სწორედ ეს არის, რომ პრემიერ-მინისტრის გადადგომით ავტომატურად ახლა მთავრობის გადადგომა არ გამოიწვიოს საარჩევნო პროცესმა. ამიტომ აქ მე არ ვფიქრობ, რომ რაიმე განსაკუთრებული რაღაც ხდება და კონკრეტულ პირზეა მორგებული და ასე შემდეგ. ეს არის კონსტიტუციური სისტემის ფარგლებში მიღებული, ასე ვთქვათ, შემოთავაზებული ცვლილება იმისათვის, რომ საარჩევნო, ასე ვთქვათ, პროცესებმა სტაბილურ ვითარებაში ჩაიაროს. მე პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ჩვენს პარტიას საკუთარი დღის წესრიგი იგი აქვს, რესპუბლიკურ პარტიას აქვს საკუთარი ეროვნული კომიტეტის, ასე ვთქვათ, კაცრად გაწერილი დღის წესრიგი. ჩვენ 26-27 მარტის დღის წესრიგში დიდი ხნის შეტანილი ქონდა და არაერთ, ასე ვთქვათ, შეხვედრაზე ვსჯელობთ რესპუბლიკური პარტიის როლსა და ადგილზე ქართულ პოლიტიკაში და ჩვენ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ მანამ, სანამ ვინმე გაიგებდა ან ვინმე გამოაცხადებდა საკუთარ გადაწყვეტილებას. მაგრამ სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ არ შეიძლებოდა მთავრობის მეთაური, პრემიერ-მინისტრი საჯაროდ და ტელევიზიით ყოფილიყო ამის შესახებ ინფორმირებული და არ მიგვეცა დრო იმისათვის, რომ განესაზღვრა როგორ გააგრძელებდა ის მთავრობის ფარგლებში საქმიანობას, ჩვენ ამ გადაწყვეტილების გამოცხადება გადავდეთ სამი ხუთშაბათს გამოაცხადეთ 3-4 დღით. მე ვფიქრობ, რომ ეს არის სწორედ იმის გამოვლინება, რომ ჩვენ ვიღებთ პასუხისგებლობას საკუთარ მოქმედებებზე და არ გვინდა, ვთქვათ, თუნდაც იმ პირობებში, როდესაც საარჩევნო, ასე ვთქვათ, საარჩევნო ასპარეზზე გამოვდივართ ცალკე და აბსოლუტურად ოპონირების რეჟიმში გადავალთ არჩევნების პერიოდში, ეხლა სახელმწიფოს მივაყენოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი საქმიანობით რაიმე ტიპის ზიანი, ან შეუქმნათ ისეთი
მდგომარეობა, როდესაც ფორსირებულ რეჟიმში მოუწევს მუშაობა მთავრობას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ ამ ფარგლებში მივიღეთ გადაწყვეტილება. რაც შეეხება სხვების კომენტარებს და მათ შორის ქალბატონ ნინოსა, რომელსაც ძალიან დიდ პატივს ვცემ, მე ვფიქრობ, რომ ეს მისი პოზიციაა და თუ არ შეერა ხარ, რასაც მე აქედან ვლაპარაკობ ღიად და გახსნილად, ეს უკვე მისი საქმეა.